მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 3 საათზე ახალ ამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. თავდასხმა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატზე ამ დრომდე არ არიან დაკავებული პირები, ვინც დავით მჟავანაძეს და პარტიის სხვა წევრებს ფიზიკურად გაუსწორდნენ. თავარი ოპოზიციური პარტიის წევრების ცემაში მხილებული ოცნების ყველა მხარდამჭერი ისევ თავისუფლებას ერჩება. ისინი ჯერ გამოკითხვაზეც კი არ დაუბარებიათ, საგამოძიებო უწყება არ ჩქარობს არც ნაცემი დეპუტატის გამოკითხვას, თუმცა დავით მჟავანაძე გამომძიებლებს რამდენიმე წუთში თავად მიაკითხავს და შეეცდება თავდასხმის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდოს. რა ხდება ადგილზე და რატომ არ ჩქარობს საგამოძიებო უწყება? გამოკითხვების სერიის დაწყებას ნანი სისვაძე არკვევს. თემის გარშემო დეტალებს და ახლა ის პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. გისმენთ ნანი. ნათია, ჩვენი ინფორმაციით ამ დრომდე არცერთი მოძალადე არ არის დაკავებული და როგორც უკვე ირკვევა, დავით მჟავანაძე სულ რამდენიმე წუთის წინ მივიდა საგამოძიებო უწყებაში, რათა თავად გააცნოს თავდასხმის დეტალები და მოუყვეს გამომძიებას თუ რა ხდებოდა, თუმცა ეს არ არის საჭირო, ვინაიდან გავრცელებულ კადრებშიც პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა თუ როგორ ძალადობდნენ ქართული ოცნებასთან დაახლოებული პარტაქტივის წარმომადგენლები, ოპოზიციის წარმომადგენლებზე, მათ შორის დავით მჟავანაძე იყო ერთ-ერთი, რომელიც ყველაზე ძალიან დაზარალდა და ასევე არჩილ სიხარულიძე, ორივე მათგანი გამოკითხვაზე უკვე მივიდა, თუმცა თავიანთი ინიციატივით მათთვის არავის დაურეკავ საგამოძიებო უწყებიდან და არ უთხოვია, რომ გამოცხადდნენ ადგილზე, რათა დაიწყოს ამ საქმის გამოძიება. არც ერთი მოძალადე ამ დრომდე დაკავებული არ არის და არც გამოკითხვაზე დაუბარებიათ ჩვენს ხალხთ არსებული ინფორმაციით და მაყურებელს შევახსენებთ, რომ თავდასხმა ოპოზიციის წარმომადგენლებზე მოხდა მაშინ, როდესაც ისინი ჩავიდნენ ჩოხატაურში, ადგილობრივ მოსახლეობას სწიობდნენ, შეხვედროდნენ. მიეწოდებინათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება აპირებს ნოდარ დუმბაძის სახელობის სკვერის გასხვისებას, რა დროსაც ისინი ჯერ კიდევ მანქანიდან არ იყვნენ გადმოსულები, როდესაც მათ ორგანიზებულად თავს დაესხნენ ადამიანები. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი არიან ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები, კონკრეტულად კი დეპუტატ ვასილ ჩიქოგიძის გარემოცვის წევრები არიან და ერთ-ერთი მათგანი უკვე არის იდენტიფიცირებული, ის გახლავთ ლაშა გიორგაძე, ის ძალიან ახლო კავშირში იმყოფება დეპუტატ ვასილ ჩიქოგიძესთან. თუ ერთი არის, რომ ხერხდება ამ პირების იდენტიფიცირება და ადამიანები მათ იცნობენ, თუმცა მეორეს მხრივ საგამოძიებო უწყება არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს ადამიანები მინიმუმ გამოკითხვაზე დაიბაროს. აღნიშნება სახელზე რაც არის, პლუს ამას ძლიერი თავის ტკივილი და ამ 5800 თქვენ გესაუბრებით რამ გამოყოფილები დალეული და ტვინის შერყევა, ეს იყო ჩვეულებრივი კრიმინალების თავდასხმა და ეს იყო ჩვეულებრივი ანგარიშ სწორება იმისთვის, რომ ხალხმა არ გაიგოს სიმართლე. ეს იყო ჩიგოგიძის მიერ ორგანიზებული თავდასხმა, რადგან სწორედ მისი ახლო მეგობარი ხელმძღვანელობდა ამ თავდასხმას და ეს იყო როგორც გადმოვედი მანქანები და რა ვიცი 10-ზე მეტი ადამიანი, ანუ 15-ზე მეტი ადამიანი პირდაპირ წამოვიდა და დაიწყო ჯგუფურად დაიწყეს ჩვენზე ფიზიკური ანგარიშის წორება. ეს იყო წინასწარ დაგეგმილი, წინასწარ ორგანიზებული დანაშაულებრივი ქმედება, ამას სხვა შეფასებას უბრალოდ ვერ მიცემ. ჩემი ინფორმაციით აი ამ სამარცხვინო დანაშაულებრივ ფაქტს ხელმძღვანელობდა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე თოლორდავა და ის უყურებდა ამ ძალადობას ჩვენი კოლეგის დათო მჟავანაძის მიმართ. ჯერ ქალს როგორ ეცეოდნენ თათიას და ზოგადად როგორ იქცეოდნენ და სასწრაფოდ მოვითხოვთ თოლორდავა ჩანს კადრებში, კომენტარსაც აკეთებს და კუჭავა, რომელიც არის საკრებულოს თავმჯდომარე, სასწრაფოდ დაიწყოს მოკვლევა, რა უნდოდა ფრაქციის თავმჯდომარეს და რატო ხელმძღვანელობდა ამ ზონდერ ჯგუფებს. ჩოხატაურის საკრებულოს წევრები და ოზურგეთის საკრებულოს წევრები ვიმყოფებოდით ჩოხატაურის ცენტრალურ ბაზაში, ვინდოდა კიდევ ერთხელ მოსახლეობის ინფორმაციის კუთხე დაგვეგებინა ფლაერები ნოდარ დუმბაძის სკვერის გაყიდვასთან დაკავშირებით, რა დროსაც თავს დაგვესხა ქართული ოცნების აქტივისტები, ზონდერები გაუსწორდნენ საკრებულოს წევრს, მათ შორის ოზურგეთის საკრებულოს წევრს დავით მჟავანაძეს მძიმე დაზიანებებით საავადმყოფოში არის გადაყვანილი, ასევე ნაცემია სხვა საკრებულოს წევრებიც.
Ciohatauri Mohtar incidenta Daka și Rabit Sultsotahnis Ingai Marta specialuri briefingi RT Naționalul Mozrau Bașil Evan Habei Shulma Dan Nunsarom Sultsotahan și Istava Chavat Kuzegait Snobavita Rebasta Man Moit Hovarom Sasrapo Daikit Hon Minimum Vispira Birom Lebits Monacileob Vince Monacileob Da incidenci sau Bariaris Kartuliot Snobis Partiul Activze Iseni mobilizebuli Unena Bobs Evan Habei Shulida Mat Kondat Gegmarom Sored Ganehorciele Binat Estau Dasuma Naționalul Mozrau Bis Eurebseda ეს კამპანია ძალადობრივი კამპანია იყო მიზან მიმართული წინასწარ დაგეგმილი და კარგად ორგანიზებული სახელისუფლებო წრის მხრიდან თუმცა ლევან ხაბეშვილი ამბობს რომ გამოძიების იმედი არ აქვს ვინაიდან ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში თუმცა ამ ყველაფერს კარგად ხედავს საზოგადოება და მას იმედი აქვს რომ საზოგადოება მაშინ როდესაც იქნება არჩევნები გადაწყვეტილებას მიიღებს იმ ხარის სასარგებლოდ რომელიც თუნდაც ამ პროცესებში გამოჩნდა რომ მინიმუმ იჩაგრება და რეალურად მასზე ძალადობენ ქართული ოცნების ხელისუფლების პარტიული აქტივის წარმომადგენლები ჩვენთვის ასევე ცნობილი ხდება რომ ჩოხატაურში უკვე იმყოფება ნიკა მელიაც და უკვე შემდგომ გამოშვებებში განვიხილავთ და ვიხილავთ თუ რა რეაქცია მოხდება ოპოზიციური ლიდერების ჩასვლას ჩოხატაურში ინფორმაციო ბუკლეტებს არიგებდა ნაციონალური მოძრაობა დღეს ჩოხატაურში როცა ჩიგოგიძის მიერ მიგზავნილი ნასეთკები. ნასეთკები, ესენი არიან ზონდერები. Პოლიციელებთან ერთად, როცა პოლიციელებთან ერთად სემ ფიზიკურად უსწორდები ადამიანებს, იქ პოლიცია არ რეაგირებს, მეტიც გეხმარება და ძალადობ მათ შორის ქალბატონებს და იძალადეს ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარის მოადგილეზე, თათია ნიკოლაშვილზე. ფიზიკურად გაუსწორდნენ ოზურგეთის პარტიის თავმჯდომარეს, დავით მჟავანაძეს. Ასევე ფიზიკურად გაუსწორდნენ ჩოხატაურის საკრებულოს წევრს არჩილ სიხარულიძეს და კიდევ რამდენიმე ჩვენს თანამებრძოლს, რომელსაც ასე ვთქვათ პოლიციის თანხლებით, აი ეს ნასეთკები ჩიგოგიძის მიგზავნილი, ჩიგოგიძის მარჯვენა ხელად რომ ითვლებიან და რომ გაყლიფეს ჩოხატაურელები, აი ეს ადამიანები პირდაპირ ეთერში ძალადობდნენ. ახლა მე მინდა მოუწოდო მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებს, დიპლომატებს, ჩემო ძვირფასებო, როცა საუბრობთ ხოლმე ჩვენ 12 პუნქტზე, ჩვენ ევროპულ მომავალზე, კარგად უნდა გესმოდეთ, როგორ ხალხთან გვაქვს საქმე. Როდის მოხდება ამ ინციდენტში მონაწილე პირების გამოკითხვა, მათ შორის იმ ადამიანების, რომლებიც თვალნათლივ ჩანს, რომ ძალადობენ ოპოზიციის წარმომადგენლებზე, ჩვენთვის უცნობია. საგამოძიებო უწყება, ამასთან დაკავშირებით რაიმე ოფიციალური განცხადება, როდის დაიწყება გამოკითხვების სერია, ჯერჯერობით არ გაურცელებია. Მადლობა, ნანის ცისოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ოპოზიციონერ დეპუტატზე თავდასხმა დღეს ჩოხატაურში იმ დროს მოხდა, როცა დავით მჟავანაძე სკვერში ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებას ნოდარ დუმბაძის პარკის ნაწილის გასხვისების შესახებ თანამოაზრეებთან ერთად აპროტესტებდა. მთავარი ოპოზიციური პარტიის დეპუტატს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესხნენ თავს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ დავით მჟავანაძეს თავს პარლამენტარ ვასილ ჩიგოგიძის დაჯგუფება დაესხა არსებული ინფორმაციით. Ნაცემია 10-ზე მეტი ოპოზიციონერი. Მომისმინე რა მაინტერესებს? არა, არა, პრობლემაში მოგვაგდებ. დავშვიდით, დავშვიდით, პრობლემაში მოგვაგდებ. ჩაიგდეთ თავდაურელმა გრას მსაჩიკს. ჩაიგდეთ. შენ რა კაცია, ხო? ჩამოსული ვიყავით ჩოხატაურში, ნოდარ დუმბაძის სკვერს ყიდიან ჩიგოგიძის წარმომადგენლები მათი პირადი ინტერესებით. ვარიგებით ფლაერებს, სადაც გამოსახული არის ის, რომ ნოდარ დუმბაძის სკვერს ყიდიან აი ეს ადამიანები, ჩიგოგიძე, ბატონი მერი, ჩოხატაურის და საკრებულოს თავმჯდომარე. აი ამ ფლაერების დასარიგებლად მოსახლეობასთან შესახვედრად ვიყავით ჩამოსული. მანქანიდან როგორც კი ჩამოვედი, დაორგანიზებული ჯგუფი კრიმინალების, ზონდერების, ჩიგოგიძის დაუხვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ ჩვენს პარტიის წარმომადგენლებს, იმის მიუხედავად, რომ პოლიცია გამოვიძახეს, ვერ დაამაგრეს, ან არ დაამაგრეს ეს ადამიანები და ფიზიკურად მათ შორის დათვამ ჯავანაძეს დაუსწორდნენ ფიზიკურად.
საერთაშორისო დელეგაცია საოკუპაციო ხასთან. Ამერიკელი და ევროპელი მაღალი რანგის თანამდებობის პირები ცოტახნის წინ სოფელ ოძისში საოკუპაციო ხასთან ჩავიდნენ ხალხი თბილისში. Გაიხსნება მეშვიდე საერთაშორისო კონფერენცია სახელწოდებით პუტინიზმის დამარცხება. Მაკეინის ფონდის ორგანიზებით გამართული კონფერენციის მონაწილეები საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მთლიან რეგიონისთვის პუტინიზმის დამარცხების მნიშვნელობაზე ისაუბრებენ. Ირაკლი ბახტაძე გვერდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Ირაკლი, რა გზავნილები აქვთ დასავლელ პარტნიორებს საოკუპაციო ხაზიდან? Საერთაშორისო დონის ექსპერტები ევროპარლამენტის, ნატოს, ატლანტიკური საბჭოსა და კვლევითი ორგანიზაციის არაერთი წარმომადგენელი რამდენიმე საათის განმავლობაში სოფელ ოძისში საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. Საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორია, გაეცნენ აქ არსებულ ვითარებას და ამის შემდგომ უკვე მედიასთან გააკეთეს კომენტარი. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საერთაშორისო დონის ექსპერტები, დიპლომატები და ის ადამიანები, რომლებიც სამუშაო ვიზიტით ჩვენს ქვეყანაში იმყოფებიან, არ ალავენ შეშფოთებას საქართველოს ხელისუფლების გადადგმულ ნაბიჯებთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც საქართველოს 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული, მათთვის წარმოუდგენელია, რატომ უნდა ატარებდეს საქართველოს ხელისუფლების ლიდერები რუსეთის პოლიტიკას. ეს საერთაშორისო დონის შეხვედრები გაგრძელდება. არსებული ინფორმაციით, 2 დღის განმავლობაში ისინი საქართველოში იქნებიან. ხვალ უკვე მედიასთან უკვე ოფიციალური კომენტარები გაკეთდება მათი მხრიდან, რაც შეეხება უკვე აქ არსებულ ვითარებას. მათ უკვე დატოვეს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორია და მხოლოდ ერთი მათ გააკეთეს მედიასთან კომენტარი. მთავარი გზავნილი, რაც იყო ქართველი ხალხისა და საქართველოს ხელისუფლების მისამართით, იყო ის, რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ და ქართველმა ხალხმა იმისათვის, რომ საქართველომ მოიპოვოს კანდიდატის სტატუსი. საერთაშორისო თანამეგობრობამ არასოდეს არ უნდა აღიაროს ეს ტერიტორია, რომელიც რუსეთმა მიიტაცა. ჩვენ გავეცანით იმ მოსახლეობის ყოფას, საკმაოდ მძიმე ყოფას, რომელსაც ისინი ამ სამდემარკაციო ზოლში გადიან. ჩვენ ჩამოვედით ამ კონფერენციაზე, რომ ყველას უთხრათ, რომ ოკუპაცია გრძელდება დღესაც და ამას ცივილური სამყარო წინ უნდა აღუდგეს. აგრესია საქართველოში, კერძოდ აქ, 15 წლის წინ დაიწყო და შემდეგ უკრაინაში გადაინაცვლა. ჩვენ ხმამაღლა ვამბობთ, რომ ამ ოკუპაციის პირობებში არასოდეს დავტოვებთ თქვენს ქვეყანას მარტო. პირველად არ ვარ საოკუპაციო ხასთან. აქ უკრაინაში ომის დაწყებამდეც ნამყოფი ვარ და სამწუხაროა, რომ აქ მოლაპარაკებებმა ნულოვან შედეგს მიაღწია. სამწუხაროა, რომ ყველა ჩამოსვლაზე ვრწმუნდები, რომ ამ მოლაპარაკებების გზით სასურველ შედეგებს ვერ ვიღებთ და ოკუპაცია გრძელდება. სამწუხაროა, რომ ეს ქვეყნის მთავრობის პასიური ქმედებების შედეგებია. სამწუხაროა ისიც, რომ თავის დროზე რუსეთს მკაცრი სანქციები არ დაეკისრა. ახლა უკრაინის მაგალითზე სიტუაცია შეიცვალა და რუსეთს საკმაოდ მკაცრი სანქციები დაეკისრა. ამ მიმართულებით მუშაობა უნდა გაგრძელდეს. დიპლომატებმა უკვე დატოვეს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორია. როგორც გითხარით, ისინი თითქმის 1 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ ამ ტერიტორიაზე, დაათვალიერეს საოკუპაციო ხაზის მიმდებარე პერიმეტრზე. მათ ასევე პრეზენტაციის სახით ნახეს ფოტოები, თუ რა ხდება რეალურად იქ, სადაც ახლა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები იმყოფებიან დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ აქ მყოფი ადამიანები ამბობდნენ, რომ ჩვენს უკან, სადაც ახლა ჩვენ იმყოფებით, ეს არ არის რუსეთის ტერიტორია, ეს არის საქართველოს ტერიტორია. და ისინი იმედოვნებენ, რომ მართველი პარტია და საქართველოს მოქალაქეები ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ დროებით ოკუპირებული ტერიტორიები რაც შეიძლება მალე დავიბრუნოთ. Მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება პრეზიდენტის წინააღმდეგ. ოცნება ხვალ უმრავლესობის ხდომაზე პრეზიდენტის იმპიჩმენტზე იმსჯელებს. პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცედურის აღძრის უფლება პარლამენტის სრული შემადგენლობის არანაკლებ 1/3, ანუ 50 დეპუტატს გააჩნია. მართველ პარტიაში ამტკიცებენ, რომ საჭირო 54 ხმას მოაგროვებენ, თუმცა ზურაბიშვილის იმპიჩმენტის წესით თანამდებობიდან გადაყენებისთვის საჭირო 100 ხმა ოცნებას არ აქვს. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპოზიციასთან კონსულტაციას არ აპირებენ. შეძლებს თუ არა მართველი პარტია პრეზიდენტის იმპიჩმენტს და გახდება თუ არა სალომე ზურაბიშვილი საქართველოს ისტორიაში პირველი პრეზიდენტი, რომელსაც პარლამენტი გადააყენებს. შესაბამისი წარდგინებები ჯერ საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა განიხილოს და სწორედ მისი გადაწყვეტილების შემდეგ შეძლებს ქართული ოცნება პროცედურის დაწყებას. არა აქვს მნიშვნელობა, რა თანამდებობა უკავია ადამიანს. ადამიანი, რომელიც წავა კანონმდებლობის წინააღმდეგ, კანონის უზენაესობის წინააღმდეგ, მიუხედავად მისი თანამდებობრივი მდგომარეობისა,
Ola Shemtrumashi, Mase, Amaze, Ikneba, Shesaba, Misiri, Agireba, Ormuzda, Zemeti, Helmut, Era Ikneba, Ola Shemtrumashi, da, Shesaba, Miskanat, Hadiga, Exauneba, Sa Constituție, Sa Samartloshi, Shuen Tartmune, Bulivartrom, Bis Mukmedeva, Romelc, Prezident, Magana Horciela, Aris, Constituție, Suheshi, Tarhova. Ce degi udidesi albatobi, Thomas Armohoeba, Imitorom, Ukoev Nahet. Reacție bi, ce ni oponente bi, srogur gadae parnen, adamias romas, Constituția Darhu, da gahtnen, Constituția Darhu, e vaši misitana monacile, bi, muzdati, hemotira, ce rapno na zagararis, oșava, ce ni gukneba, umrolo sobi, schtomasac, ormuzdati, gacile, bi, miti, hemotira, ikneba, ta sam tuharu, rom istoria, ce mociva pacti, rom sakartos prezidentma, Darhu, kuhnis, umaglesic anu. Კახეთში დასეთყვილი რაიონებიდან რთული ავითარება თელავის სოფლებშიც. ძლიერი ქარიშხლის შედეგად საცხოვრებელ სახლებს სახურავები დაუზიანდა. განადგურებულია მოსაკრეფად გამზადებული ვენახების დიდი ნაწილი. მოსავლის გარეშე დარჩენილი ადგილობრივები შველას ხელისუფლების განითხოვენ. სტიქიის ზონაში დილიდან მუშაობს ჩვენი ჟურნალისტი ია გულიაშვილი და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. ია, რა განმარტებები კეთდება სოფლის მეურნეობის სამინისტროში და თავად დაზარალებულ მევენახეებს რა მოლოდინი აქვთ? Natia Stikis, ședegad dazaralebuli, mevenahebis, ertinazili, ukevenahebis, krepa sheudga, magalitis atus getruitrom, telavis municipalitetis, sopel napareulši, glehebma, dazianebuli urzeni, misatusrom sabolo, darganat gurdes, uke mokripesta, vinis karhanashi, časabare bladamza deben, rogorz, matkves, mosavali gacilebit, metiunda, opilikotum, saikidan gaum dinarerom, ikodzlieri setva, da karish hali, misi raudenoba, titk. Mis gana xevda, mevena xebi axla ambo benrom 600 amli preparate bitatskir tuli ikneba, vaziz gadarchena im dena daris daziane bolida, ech obenrom samo mavlod mosavas miqeben tuara. Tliari karish xlis shedegad daziane bolia, sat xore beli saxle bi saxurave bi telavis municipalitechi sam sopelshi samotda atamde sat xore bel sax saxurave amdroi satuis. Araks ganad gure bolia sat soplu sameurneo savar gule bi. Stikis zonaში იმყოფებოდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი, რომელმაც აქცენტი დაზღვევის მნიშვნელობაზე გააკეთა, როგორც მან თქვა, თველის საკოორდინაციო შტაბთან შეთანხმება უკვე მიღწეულია და ღვინის ქარხნები დაზიანებულ ყურძეს 90 თეთრად ჩაიბარებენ, თუმცა რა მოლოდინი შეიძლება ჰქონდეთ იმ მევენახეებს, რომლებსაც არც დაზღვევა აქვთ და მოსავალი სრულად გაუნადგურდათ, მინისტრის მოადგილეს განმარტებები არ გაუკეთებია. ყველა ხარჯი ვენახში არის უკვე გაწეული. დაწყებული დამუშავებიდან წამალი უდიდესი ხარჯი. დახმარება რა გჭირდება? ავიღოთ ის დანახარჯი მაინც, რაც გავიღეთ. რამდენი ტონა მოსავალი უნდა მიგეღოთ დახურებით? ზოგადად 8 ტონას, 10 ტონას მაინც კრებდით. რა უნდა ქნა თუ ეს თქვენი შემოსავლის ერთადერთი წყარო? არ ვიცი. ალბათ არაფერი. უნდა ვიყოთ და დაველოდოთ, ისევ თავიდან ავიღოთ ალბათ ვალები. Imistuis, momavlistuis mai zdava mușaot, tu ise veseti ambavia da treia. Ise ti stichia i golo. Ravici. Mertma cu elaga da arcinus. Ese hlam zero gurt da hedav, mașini vega șau de bau. Da mi-i gât ca da scotele barom da crefot da ceabara. Au țilib, la tes, gahteba kishmiș. Clit ca iso i ca urobam teli aiuani, dablat ceamovi da samzareul și ceamovi da scali. Dar o ave di meri magla, da herob teli da scriluri, o uke teli și prebi, da dam treuli, ja zalien, zalien beuri rau de numitari dam treuli, da ikid sa e hoe troba kede. Ișu aga mi sa segre da urbo dimi da cei bici hanțelu, prin da pijan haragat sebi și udgit magla ro, da bla arape arceamu soli, o da da vreo sari. Sa imași, ყველა ოთახში აბსოლუტურად დამტრეულია, ყველა ოთახზე რა. ვენახიც დაგიზიანდა? ვენახიც დაზიანებულა, მე კი არა ვყოფილი ვარ, მაგრამ ჩემი ბიჭი იყო და ვენახიც დაზიანებულია. ის ზიანი, რომელიც მიადგება მოსახლეობას და ფერმერებს სახელმწიფოს მხრიდან გამოჩენილ იქნება თანადგომა, ბუნებრივია. კონკრეტული დეტალების გარკვევის შემდეგ გარკვეული ღონისძიებები დაიგეგმება. ამ ეტაპისთვის რაც შეგვიძლია ვთქვათ არის ის, რომ ყურძენი, რომელიც დაზიანდა სეტყვის შედეგად, მას მთლიანი რაოდენობით ჩაიბარებს სახელმწიფო მისი ჩამბარებელი პუნქტების მეშვეობით კახეთის რეგიონში.
Zlier mastikiam, Kakhetis regionshi, 4 municipaliteti dazarala, ra kharisxis ziani da ra odenobis zarali aks miqebuli mosakhleobas, es mashemde gaxteba tsnobili rat shesabamisi komisiebi mushaobas dasruleben adgilobru titmartolobebshi ki atskhadeben rom zarali sakmaud mashtaburia da ikidan gamomdinare rom municipalitetebs ara aks shesabamisi sarezero fondi tsentraluri khelisuflebis dakhmareba gaxteba saqiro. Madloba, Kakhetshi arsebuli mdgomareobis shesakhebia, Guliashvili saubrobda pirdapir etershi. Da zlierma setqvamda Karishkhalma tsokhelgamit Kakhetis 4 munitsipalitetis daazarala Akhmetashi, Telavshi, Gurjansa da Sighnaghis soplebshi dilidan miqenebul zarals itlian. Ganadgurebulia Qurznis mosavale satskhorobeli sakhlebi ki dazianebulia. Asobit ojakhi andromde elektroenergiis gareshia darchenili mosakhleoba khelisuflebis dakhmarebis molodinshia. Am asculat de vizile din salam de da, brahanda uspat o lapei haierși midis. Sakoneli talke gagijda mteli is iqo ajiotaji ra ro nakhos mitsazia gasturebuli 1 hektari baghi nesvi su ganadgura chemi su 1 tsali ar gamiqidi araferi su ganadgurda ik saertod vegar shesazlebeli da kho sheileboda setqvis satsinamdegobi mains ai tavrobas ratova danashauli setqvis satsinamdegu daagviqenun ikro daaqenes ik chventanad daaqenoru ragatsashi dazgveuli viqot გეუბნებიან დაზღვევარა გაქონდა. დაზღვევარო არა მაქვს. თავრობა ხომ უნდა დააზღვიოს ხალხის რომ რით უნდა იცხოვროს ხალხმა. 30000 უნდა მეო, მაგრამ ეხლა ერთ ლარსაც ვერ ვიო. ძალიან დიდი ზარალი ნახე, სადღაც 1-20 ტონა ნესვი სულ წაიყო ყველა ფერმა. აღარაფერი აღარა, ეს უკვე აღარაფერი აღარ ვარკა. ჯე ეს არის შემოსავალი და ვენახი მქონდა იქით აგზესპირზე თუ გადაიღეთ. ისიც და იმის იმედი მქონდა. რა უნდა ქნათ? აბა რა უნდა ქნათ არაფერი, ისე ბანკების უალი და ისე ვის. Androm de Ararian dacă au bule pirebi, vinț, când s-a cutrebuli să aciro obisum cone pirze, izalada sau bariac aspșim omhtar, incident zera drosa, cahal gazrda mama gaci gait, acesta, șcupurat, sastic, ad gaus ordren. Când s-a cutrebuli să aciro obisum cone mshorplic, linica și amota se buli mozala de epski, poliția Androm de ușe de godedzeps. Momhtar ze gamodzieba, si schli samatlis codexis asoctexi, muhlit mim dinare obsrat, saldo, basculis hops. Modi Giorgio, tamudio, kaga gulave po. Egremit hrao. Ciao, ha goneva se zgoduli bavșuia, da ciao, da, da, se pare sem dobro. Da, hodis când am eroana, da, i se ușo, hoiro, da, tu me mișuile, to i sau. Gamișu, to i sau, tore gada hotevio. Ehle vi mirtre, so da, i sa, rapi, muștevio. Da, bla, da, ma gde so, da, mirtre, so. Sami ne copila, sami mancane. Aba conda da si ebuli, toali cealu ebuli, huri ca si ebuli, tau si nacemi, ravi, sunt da cazuri, bece biro auție, sunt da gazuri, clave, vidalu ebuli, neca negate heli. Da, guli, șent, chivaru, magvaș, rado, stemet, ege, gamete bit. Rada așa, magvaș, arabe. Proiectul ugneha, smere, hel, ghirezi, ezare, finul de bafșirua. Coila stânta mi li bășuie. Camu e de da mărtu e tipat aram an canagai tiga da. Ii ca virat celi cu ei rodenda, cu vomden magi de da oeste oiso arvici da. Misagi. Arvici. Impironebas. E trova impironebas. Ucraina și Dagupuli cartuali mebzoli tsotahnis din samhedro pativit dakrzales manamde ke Nika Akhledianis samokala Kopanashvili gaimarta. 42 წლის samhedro Ucrainashi omis saqebis pirvelive dgebidan ibrzoda da Bakhmutdan dabomvas emsxorpla. Shegakhsenebt Ucrainashi omis daqebidan dgemde rusul agresias 41 kartveli mebzolis tsitsotskhle emsxorpla. Tavis amkhanagebi თან ერთად წავიდა იქა დასაწყისიდანვე კიევში იყო დნეპრში იყო ფრონტზე ბოლოს ნაბახმუჩი იყო და აი ეს შემთხვევაც იქ მოხდა ფრონტის წინა ხაზზე იყვენ სადღაც ახალ პოზიციაზე და ახალ პოზიციაზე შეიძლება ჯერ ვერ იყვნენ თლათ ისე გამაგრებულები და ანუ რაღაც იქ
da bombevi, rase, teliam, bavida, ravit, stava, am vitare, bași, kardaitsla. Tavidon, rats daitsla, bzola, șuilo, ikidasuli, karis, arcuicodi, tisedavida, gaibara, da ikiden da urega, mama, ismera, uagresat, getil, șobili, bauši, moridebuli, mocizebuli, am hanagebis, megobrebis, moharuli. Culi mă culi jaguilas magra, ertzuitru șuiloro, gmertma, șansiro mises, meurăsițoțlis, igivesca a gheteb da mertzbunet. Ucrainis armia am rusebis tavdacis pirveli hazi garhuia samhreci. Avriis jarebis metauris Alexandre Tarnavskis ganchadebit rusetma tavisi droisa da resursebis 60% da harja tavdacis pirveli hazis agebaze da Kremli armoeloda rom ucrainis sheragebuli zalebi pirvel khas garhovdnen. Akhla ukrainuli armia okupantebis tavdacis pirvelsa da meore khazebs shoris imqopeba. Tavdacis zalebma tavriis mimartulebit 32 erteuli mtris samkhedro teknika gaanadgures. Ra chexeba okupantebis tavdacis Cazul Games, Rusma Samhedroevma, Donetsk, Solkis, Kalak, Kramatorsk, Saraketo, Ieriși, Mitanes. Ocupantebis samisne amgeretec mravel sartulianis atshorebeli korpusi, Kotumca, Chamogdebuli raketa, Arapetkda. Zinastari informații tararian dashavebulebi dabomvis shedegat dazianda sasaplaus teritoria. Ახლა ჩვენ ვიმყოფებით თავდაცვის პირველ და მეორე ხაზებს შორის. Ვასრულებთ მტრის ქვედა ნაყოფების განადგურებას, რომლებიც უზრუნველყოფენ რუსული ჯარების გაყვანას თავდაცვის მეორე ხაზის უკან. Щойно провів засідання ставки. Ечгарашія, ჩვენ დავიცავთ უკრაინას და აღვადგენთ თავისუფლებას მთელს ჩვენს მიწაზე. Თითოეული ჩვენგანი გრძნობს, რომ ეს იქნება უკრაინა განსხვავებული წესებით. საზღვრები იგივეა. დემოკრატია ალბათ ისეთივე მღელვარია. თავისუფლება ერთ-ერთი უდიდესია ევროპაში როგორც ყოველთვის. ასევე ეჩგარაშია, რომ ამ ქვეყანაში აღარ იქნება იმათი ადგილი, ვინც ათწლეულობის განმავლობაში ძარცვავდა უკრაინას და კანონზე მაღლა აყენებდა. ნატოს საზღვაო წრთნები, რომელიც ბალტიის ზღვაში მიმდინარე თვეში გაიმართება, პირველად დაეთმობა რეგიონში ჰიპოთეტური რუსული შეტევის მოგერიებას. ამის შესახებ როიტერსი გერმანიის საზღვაო ძალების მეთაურის ინფორმაციაზე დაყრდნობით წერს. წრთნებში მონაწილეობას 30-ზე მეტი გემი და 3000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე მიიღებს. მრავალეროვანი წრთნები ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. წრთნების დროს მოდელირებას გაუწევენ სიტუაციას, რომელშიც რუსეთი შეეცდება პოლონეთის ბალტიის პირეთის ქვეყნებთან დამაკავშირებელ ეგრეთ წოდებულ სუვალკის დერეფნის ბლოკირებას. Kremlin მსახიობლია ახეჯაკოვას წინააღმდეგ. Მოსკოვის მთავარმა სამართველომ რუსული არმიის დისკრედიტაციისთვის რუსეთის სახალხო არტისტის ლია ახეჯაკოვას წინააღმდეგ გამოძიება დაიწყო. Საქმე ეხება მსახიობის მიერ გერმანიაში, ქალაქ ბრემენში გამართულ სპექტაკლში მონაწილეობას, სადაც ახეჯაკოვა სცენაზე უკრაინის დროშით ავიდა. ამის შემდეგ რუსეთის უსაფრთხოების სამსახურმა გენპროკურატურას 85 წლის მსახიობის წინააღმდეგ ღალატის მუხლით საქმის აღძრა და მისთვის ყველა ჯილდოს ჩამორთმება მოსთხოვა. ლია ახეჯაკოვა ღიად გმობს რუსულ აგრესიას უკრაინაში, რის გამოც ომის დაწყების შემდეგ რუსეთში მისი მონაწილეობით ყველა სპექტაკლი ამოიღეს. Ასორმოცდაათზე მეტი ადამიანი დაშავდა თელავივში ერიტრეის მთავრობის მოწინააღმდეგეებს, მხარდამჭერებსა და პოლიციას შორის შეტაკებების შედეგად. მედიის ცნობით დაშავებულთა შორის 15 პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც ისრაელში საელჩოსთან ერიტრეას დამოუკიდებლობის 34 წლისთავთან დაკავშირებული ღონისძიება უნდა გამართულიყო, რასაც ქვეყნის დელეგაციაც უნდა დასწრებოდა. მთავრობის მოწინააღმდეგე აქტივისტებმა ხელისუფლებას საელჩოს ღონისძიების გაუქმება მოსთხოვეს. Არის შემდეგ კი ხელისუფლების მხარდამჭერებსა და ოპონენტებს შორის დაპირისპირება დაიწყო, რომელიც რამდენიმე საათს გაგრძელდა. მომიტინგეებმა დაამსხვრიეს მაღაზიის ვიტრინები და პოლიციის მანქანები, დაზიანებულია საგზაო ინფრასტრუქტურაც. აქციის მონაწილეები დაუპირისპირდნენ პოლიციას, დემონსტრანტების წინააღმდეგ სამართალდამცველებმა ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაგიბრუნდებით დროებით.